გლდანში ქსელური კაფის კოფეინის ახალი ფილიალი გაიხსნა შეშელიძის 29 ნომერში მდებარე ობიექტს. სხვა ფილიალებისგან განსხვავებით დახურულ სივრცესთან ერთად კეთილმოწყობილი ღია ტერიტორიაც აქვს. კოფეინის წარმომადგენლების თქმით, აღნიშნული ქსელის ობიექტები მალე თბილისის ყველა უბანში გაიხსნება. მომხარების სულიდან გამომდინარე, კოფეინმა გადაწყვიტა, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა გარეუბნებით დაეპყრო და გავხსენით შეშელიძის 29-ში გლდანში კოფეინის ერთ-ერთი მეშვიდე ფილიალი. ნელ-ნელა ფართოვდებით, ძალიან გვიხარია, რომ აკმაყოფილებთ ჩვენ მომხარების სურვილებს და ბევრ საინტერესო სიახლესაც შეფავაზეთ აუცილებლად მომავალში.